3, 2, 1, let's go, boy! ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. მე მისი უცვლელი წამყვანი აჩიკო მეფარიძე გახლავართ და რას დავარეაქტებთ დღეს თუ არა ბეთლს PvP. ვინც იყავით ლაივზე, გეცოდინებათ რომ დეკებთან ვიდექი და ალბათ მარტივი გამოსაცნობია ის, რომ რაუნდები ჩეკის დროს ვიცოდი, რა რაუნდებსაც იბაზრებდნენ. სამწუხაროდ ლაივზე ვერ შევძელი, რომ იქ ლაივ რეაქტი გადამეღო, იმიტომ რომ მონიტორებში რაშიც ხმა მესმის, იქ არ მესმოდა კარგად მიკროფონებიდან შემომავალი ხმა. ამიტომ ეგ არ გავაკეთე და სპეციფიკა რადგან არის ჩამოყალიბებული, რომ YouTube-ზე სხვანაირად ჟღერს დამიქსული, უკვე გაწმენდილი, დამუშავებული რა. მაგას მოусმენ დიდი სიარულებით რა. გილოცავთ, ბიტმეიკერების ბეთლი დაისტარტება ნოემბრის ბოლოს და მჯერა რომ კარგი ამბავი იქნება. სპეციფიკას არ გეტყვით ჯერჯერობით, მინდა რომ თქვენ თვითონ ნახოთ საპილოტე ეპიზოდში. საპილოტე ეპიზოდს თუ ექნება კარგად ნახვები, ესე რომ ვთქვათ, და გამოიწვევს დადებით უკუკავშირს. მაგ შემთხვევაში აუცილებლად გავაკეთებ სეზონს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი, რის გამოც ეგ პროექტი შეიძლება ან ძალიან კარგი გამოვიდეს, ან ძალიან ცუდი. ამიტომ ყველანაირად ვცდილობ, რომ ძალიან კარგი გამოვიდეს. კლავიატურა არ შეიმჩნიოთ, ძალიან გთხოვთ, გამიფუჭდა ის ჩემი მანათობელი Razer-ის კლავიატურა და დროებით ეს მაქვს. თუ ვინმეს გაქვთ კლავიატურა, შემიძლია რომ ვიჩუქო, ძალიან ბედნიერი ვიქნები აი ამ 18 ლარიანი კლავიატურის გარეშე. ოკეი, კაი, არხი გამოიწერეთ აუცილებლად, ეს ვიდეო დაალაიქეთ და მეტი პრინციპში არც არაფერი არ დაგვრჩენია, გადავიდეთ ბეთლის რეაქციაზე. წავედით. გზად ვართ! ეს არის PvP Flows პირველი back to back battle-ი. შევქმნათ ხმაური! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Yeah. მოგესალმებით. დღეს მედმოსე გააკვირვებთ თავისი ვოკალური შესაძლებლობებით, გალაქტიკებით, ვარსკვლავური ომებით, დრაკონის ხმებით, ბანი კი მხარს აუბამს მას ამ ყველაფერში. დღეს ჩვენ ვიმყოფებით უცნაურ ზღაპარში, სადაც დრაკონი და კურდღელი დაძმაკაცდნენ კოსმიური ძალებით. ცოტა შიგა აქვს, მაგრამ რაც მთავარია ხალხს მოწონს. Yeah, yeah, back to fuck up, shut the fuck up, არა, მე მგონი აქ რაღაც გაგვეპარა. მოსწერს flow ჰოიდან ინაინანა, დრაკონი ვარო და ხალხმაც გააცავა. ცოტა აზრია და წერე, ცოტა ტვინი განძრიე. რა ვარ ალე და ჰეი და შენ ხო არ დაანძრიე. ნუ ვცდილობ რომ თესლი ემსის როლი მოირგო. ნიკი ფო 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 თქვა და ბეთლი მოგიგო. მოსე გაითვალისწინე რომ მთავარი მეობაა, თან ესეთი მეც ყავდა და ყლეობაა გამიგია. ნახევარ ფინალში ნიკი მისეთები გიქნა მგონი და გაორსულა და ვხედავ კვერცხი დაგიდია. ია, ჩემეცი კრაისლერს და კრაისლერის ნაირებს ფერარი დგავარ ტრეკზე დროა კრაისლერი დაინდრეს ორ მაგი ფასი დგავარ და შემომიარე დრაივზე. მამა ჩემი მაპატიებს მოსიდეს წავე შაირე. ცოტა სიმაღლე ტემპერი შეფერის კაცს და შენ გემის ჩაძირვა გინდა დღეს ჩემის ეს ჩემის მოსე ვერტერი. ზარბაზანს როცა საჭიროა, მაგრამ რა გინდა რო ქრა იმ კაცის დედა შევეცი რომელიც მედ მოსე მოკლა. ია კლიკ კლაკ. გადაგატარე და შევინო ნაგადისო. Big One. გადავაყარე და ბანი კი ვერ ხურავს პირსო. ვინ თქვა? ძლიერი ვარო და სულ ყველა აგდია ძირსო. კითხვა. უნდა გაუსწორდე უკვე მე რამდენე სირსო. შენმა გვარმა იხაროს და იბედნიეროს შენ რო ყველას მოუგებ მოსე შევეცი იმ სფეროს. არც კი იფიქროს რომ გაბედოს და გადამინდეროს თავისივე გვარი გადაუხდის სამაგიეროს. რაც შეგეხება შენ შენზე არ არის მასალა მასალა მოსკამ დაცალა გასავლა ბეთლი გაწვალა რატო ფიქრობ ვინმე ჩემზე შეძლებ ჩემზე კარგად იხუმროს მუხლებზე დამიდექი სულ თვალებში უნდა გიყურო. დაკომპლექსებული ბავშვი შავგრემანი მარტო სახლში რეპერობა მოინდომე სცენაზე გამოხვედი, მაგრამ პირველივე ბეთლი ინციდენტი მოხდა თავში და ჰას თავი რაც მიაწი მგონი სულ გამოკლავდი. ბანი მოდი რო გაჯვავე ჩუმად ნუ ხართ გვირამე ან და საერთოდაც გავიხსენოთ ჩვენი ბიფი. მე თავი რომ საგანებო პირში მოგცემს კირა მე ღამეს ერთად დაქცინოდით მე და ჩემი მილფი. დიდად არ დავიხარ ჯები ჩილ მოუდ გაშვებული, მაგრამ რაც საჭიროა შენ ერთი ერთზე აგიხსნი. ჩემი ქამარია ხელშეუხებელი თან იცი მუხლებზე თუ არ მიდგებიან ისე ქამარს არ ვიხსნი. მოიცა გვერდი გვერდ რო დავაყენო ჩვენ ბანი და ტაჰა ერთნაირი ვარ ცნილობა მოიცა რომელია ტაჰა ერთნაირი წვერის ჭრილი მოიცა რომელია ტაჰა ერთნაირი ჩაცმის სტილი მართლა რომელია ტაჰა ეგ წვერი შენ არ გიხდება უხდება სხვას ეგ სათვალე შენ არ გიხდება უხდება სხვას ეგ ხიტი შენ არ გიხდება უხდება სხვას მერე თურმე კიდე მე ვბაძავ ტაჰა. შვილო ტაჰამ პირველ სეზონში რო დაგადო ხელი ხო არ უთქვას მე რასაც ვიძებ. ეგ სამარგუს უგზი მოსკარო ძულს, მაგრამ ვიტამინ კეპაცი მოღლი თვალ და ხუჯულს, თუ კი მიგონებ ჯოშ და თან მოაბამ გულს, მე კი ისე ვაკვეშნები, თორი მოვფარავ სულს. და ბიჭო, პანტი რა არის, იცი, პროექტი ესე ორი ორზე არის ძალიან რაღაცა სხვანაირი საყურებელი რა, ძალიან სხვანაირი საყურებელია და სხვა დუხი მოაქვს და კაია, ძალიან კაია, ჯერჯერობით, იცი რომ კაია. იქაც ადგილზეც სხვა დუხი იყო რა და რავი, სეზონით თუ დაიწყო, საჭირო იქნა რომ რაღაცა 18 არტისტი თუ 16 არტისტი მე მგონი, ხო? აი 14. ბევრია. რა კაი იქნება. პროლოგში რო რაღაცები ვიცოდვილე, განახებ როგორ კეთდება ეგ ეხლა. ეუფ. ეუფ, ჩემია. განკითხვის დღე, შეუმდგარი ფინალისტებისა და თვითმარქვი არჩეულების ფხილება. ისინი არასდროს ყოფილან ღირსნი მდგარიყვნენ იქ, სადაც დგანან. თავი პირველი. ფლოუში იბადებოდნენ და მერე მუდამ წუხდნენ ამაზე. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩემპიონობა და სილამაზე. ნახუიზე გავუშვი და დაუმიზნე თავში და ვერ გავიგე ხმაურში მე ვერაფერი რას თქვი. მოსკა კამი შევაზილე პირველ რაუნდში და მიდი ყლეო ანეკდოტი ჩამიქსოვე პანჩი. შენ ხარ მარტო გააცინე ოღონდ მოიგე არა, ალბათ იმიტომ წააგებ რომ ვერ მოირგებ არა. საბანი მოიფარე ბუგიმენი მოგებარა, მან შარვალი ქამარი გამოგეცალა. ყველა ზონაში გავისეინებ რა pound for pound. გოლის გასატანად ყველა მომაწოდე დაუდი. შენ მოგიტან ჩემპიონის წოდება და კლაუდი. 8 დეკემბრის მერე აღარ წამიგია რაუნდი. იცი გადაითელები მონოჰოლის ქაოსში, კამი ფეთქებადი არის არ დაუდგე ახლოში. შეიძლება დაგჩეხოს რამე თუ არ მოეწონება, რა ბრუტალურები ხართ მე თქვენ შეგეცით ბანდოში. ბინძური ლაინების გარეთ სხვა, კამი მარტო აქ არის განგსტერი გარეთ სხვა. ორივესთან ბეთლი ჯეკპოტივი დამეცა და ისე მართლა ტაჰას თანა თესლის არ გაგეცვა. შენ თუ 70 გინდა მე 3% დამჭირდება რო და გაგდო ღამის 12-ია. შენ რეპერი არ ხარ უფრო კამის 15 და გადააჯვით მე მიღებენ ჩემი მოსკას ყველა ვერსი არის რეფერენსი. ყველა კარგები ხართ მაგრამ მოსკა თქვენზე თესლი. კამის დავუმიზნე ბაბა მოსკას მე ვერ ვესვი. შენ გყავს კრაისლერი მაგრამ მოსკას მერსედესი. მოსკა პიზდეცია ვაფშე არ წერს ამ ფრისტაილებს. მოსკა მთავარია აგოიმებს კამისნაირებს. მოსკა შნირები ყავს როცა უნდა წაიკაიფოს. ვარიგებო მოსკას დაუდე და კამი აიღე. ფაია და ვანთებ სცენას წიწილები წავიყვანე მინდა ვგავდე ძერას. იმერეთი უნდა გავსდე სცენა გზამუნიჭო რეპერებში მარტო ვაგდებ ყველას back to back და tracks to dead და ვადუღებ ამ პაცუკებს მაგ ჰანდიკაპ გაბოროტებული ბოღმიანი რეპერების დამატობით ყველა თქვენნაირს მოუტყე კარგი სტრაკი. შენ ბიჭო რატო გივარდება ენა აქეთ მოიხედე უფროსი რო გელაპარაკება არ გაგივაშ ახლა შემოხლა და შელაპარაკებ მოდი მომიქნიე ხელი საქციელი მოგეტყნება შენ ის არა ხარ ენას რო ვერ აჭერდი კბილებს ყველა კუთხიდან რო გიტარებდნენ გაკვეთილებს და ყველა ყლეობაზე პასუხი რო გაგებინეს შენ ის არა ხარ სეზონი რომ მოგაგებინეს რატო მოგიჭირ რატო ხარ ეგეთი ბრტყელი თავი გაგინებ და ყველაფერს და დაირბავე თვალ გამის უკრავდება ბოღმან დაფიქრდება ორი წამი არა რო გავდისო ყველა მაგას უშენია ბანი PVP-ში თვლიან ჩემზე უკეთესი შენ იყავი ახალბედა ემსებში ყველა ჯობია ჩვენი კამი PVP-ს მოუტყან თვალი ყური და შენი თავი და ყველა ის ბეტლი სადაც ფავორიტი შენ იყავ გამიჩვეულებრივი კომპლექსიანი ტიპი რომლის საღადაოს მე რო არის მარტო სხვის იყიბი ხო და იმდენჯერ შეგეცი რამდენჯერაც შენ აუნზე შეწუხებულ მაყურებელს გაუკეთებია სკიპი სკიპ სკიპ. დავი. აი რაღაცნაირად ერთნაირი რაუნდები არ იყო, აი აქ პროსტა პირველ რაუნდში ტაჰამ პირველ რაუნდში მოსკამ და კამიმ უფრო მეტი ერთობლიობა, საერთო ქიმია აჩვენეს ჩემი აზრით, ვიდრე აქეთ რა. კი იყო რაუნდები რაღაცნაირად გადანაწილებული, რაუნდები რა, დროები რაღაცნაირად კი იყო გადანაწილებული, მაგრამ მეტად ბანი დავამახსოვრდა, ბანიმ აუ რეები, აუ აკეთა, აი საოცარი პანჩლაინები ქონდა მოსკაზე. აი რო აი კაროჩე რა. ბოლოსაც მედმოსემ კარგად გაამწვავა რა, მეორე ნაწილი რეალურად ბითის კარგად გაამწვავა და ბიჭო რა, აი 50-50-ზე ჯერჯერობით რა, კარგად გახსნეს, პირველები იყვნენ და საკაიფოდ შებერეს. უფრო საერთო ქიმია უფრო ჯერჯერობით მოსკასთან და კამისთან მაქვს დაჭერილი, ვიდრე აქეთ რა. ორი-ორზე ბეთლის მუღამი თუ ის არის, რომ საერთო ქიმია უნდა იგრძნობოდეს არტისტებში, ჯერჯერობით კამის და მოსკას უფრო აქვს ვიდრე ბანის და მოსეს. მაგრამ ესე ძალიან ძლიერები არიან, ძალიან ძლიერებად ჩანან. რთულია ესე გადაწყვეტით რაღაცა თქვა. ტრეკზე, მოდი მე ნუ მედრები, მოსკა მაგირია გეგმები, მარტივი რო არა ვარ, ხო გითხარი სკაისავით შეჩდები, შეუხებელ სასად ვეხები, მინდა მეტი რეფერენსები, მინდა გავიხსენო პერიოდი ძველი, ჩემი პრაიმი და გადის რამდენიმე წელი, როც ჩემი ვოკალია მაღალია მპერი, მოსე და მიჯერა გაგიხდება ეგ სანანებელი, ხო დავაწოლე ბამბავს ისევ, ისეთი იკენი მაგ მოსეს კი, ფუინა შარი ვუმბავ პირეს, ქარი ვარ დრაკონს მივდებ, მოწოლე ბამბავს ისევ, ისეთი იკენი მაგ მოსეს კითხეთ, ფუინა შარი ვუმბავ პირეს, ქარი ვარ დრაკონს მივსდევ. მას თავი main character-ად მოქვს ლავლი პერსონაჟი კარგი ფილმის, დიდი ამბავი თუ ვიღაც ყლება უშვა კომენტარებში ბანის ყვირი. ერთად გამიკეთეთ კალიდორი წითელ ხალიჩაზე ტაშით გამაცილეთ, შენ და შენმა ფანბეიზმა გადახვიეთ ხელი ერთმანეთს და დააძრიეთ. შენზე დიდი და ძლიერი რომ მაქვს ყველაფერი ბიჭო ერთხელ ხო განახე, თუ კი მომინდება ჯერ აქ მოგინდელებ მერე ბოლოს ტაქსის ფულს აგახებ. აი ეს ხო ვაფშე მაგარი ყავს, ყველა სეზონი ხო მოაქვს რიგებს, წარმომიდგენია შემდეგ სეზონებში ხალხი მონოჰოლში რო სკანდირებს. მე 10 სეზონი წამოიღე მეტმოსე, მე 20 სეზონი წამოიღე მეტმოსე, 35 ჩემმა შვილიშვილმა მოიგო, 31-ში გამოვიდა მეტმოსე, თუ არ გამოგივე კიდე ცადე მეტმოსე, კიდე გადი 50 სეზონზე, ხო პური მაინც წამოიღე მეტმოსე, ხო რამე მაინც წამოიღე მეტმოსე. ისე რა თესლი კამანდა ხართ, მარტო პანჩების არა ხართ, კამი ჩვენ ამათ ვერ გადავლახავთ, დრაკონი ცოცხლად დაგვმარხავს. ჯერ ოპონენტი შევარციო სწორად, მერე გავიაზრო თუ კი დავიყენებ ტოლად, მოსაბიჯდე სიაკასო ხო აიღო დროა, აი ეხლა ზუსტად ეხლა რო იყვირო დროა, გამიკეთე, შენ ხო არ გაზანზარებ შენაირი მაგაზი და რამკარებს, მოსე ამას თუ ვერ დავშინე მთავარ საქმეს, თუ გაგივარდა ბანი ხო ყავს გაამყარებს, გეტყვის მიკროფონი სწორედ დაიჭირე, მოსე ბრუტალურად ოღონდ გაიღიმე, მოსე ნიჭიერი უცებ აითვისებს, ბანი რო ათავებს მოსე დაიყვირებს, არიღებს მას, არიგებს მას ბევრი, ადიდებს მას, ადიდებს მას ბევრი, გავიგებ მას, გაფიქრებს და ვტერი, ვიპოვი ხსნას თუ კი აფასებ სერი, ერთ-ერთი ვარ აქ არა აქველი, ჩვენ ვართ ამათი მოსახვევი მკვეთრი, თუ კი აქ ქაულზე ქაულდი წაიღეთ ჟიურის გარეშე პეტლი. დიქცია და პანჩი შენ არა გაქვს ბიჭო ამ ყველაფრის ფონზე რამდენს მედავ, მოსე პირი ძალიან არ გააღო თორე შიგნით ქურთი რეპერის ყლეს ვხედავ. მე და შენ კი ცალკე გავალთ ოქტაგონზე ბანი შენ მითხარი რას იწონი, ერთად უნდა დაგიხიოთ ყველა შენ ჯონ სინა და მაიკ ტაისონი. მე კი ბავშვობაში მითხრეს რომ პატივი ეცი შენ გვარსთან, შენი სახით ჭირდებაო კაპიტანი გემბანს და თუ კი ვინმე დაგიდგა წინ ნუ მიბაძავ დესპანს, დღეს მიწოდე აბიმელექი რადგან ვხოცავ ჩემ გვარს. მეორე რაუნდი! აბიმელეკი ვინ არის თქო რო უკითხე მოსკას, მე არ ვიცოდი და 18 ძმა მოკლაო თუ რაღაცა ეგეთი საშინელი ადამიანი ყოფილა. წინა ბედზე მაგარ ხოდზე წაიკითხე ვერსი, ისე მოგიგე სიცხე მქონდა 46. კარგად მახსოვს შენი სახე ხმა მომწეს და აქ დაეცი, ჩემთან აზრი არ აქვს შენც მაგაცაც გადაეცი. კამი 24. მე დაველოდე და მალე მოვა შენი დრო რო გაატარო, მაგრამ მაშინ ჯერ მე უნდა მერიდო, მე ბანი ვაისვი ჩემი ვაისნი მონოჰოლი დაგიძრიე BPM-ზე თავი რო გარტყმევინო, პანჩების მანქანას გადაგიტენი ბოზო ტვინი გაგასხმევინო, სენაკის ნაყინი ესკიმო ჩემია მე რამდენად მოვტრე კუტუნია ბიჭი არის კუტუნია ბიჭი გამოროტებულად წოდებული კუტუნია ბიჭი მთელი შოუ არის მოსკა ეს გაუვალი მოსკა დაში ბიჭო დაში ყო და დაუვარე მოსკა მოდი აქ ხოდი არის მელოდია ბოდიალი მონოჰოლში მეტრიანი მელოტი ვახოხიალე წინა ბედში მონოჰოლში მეტრიანი მელოტი ვახოხიალე ბიჭო დაუვარე მოსკა მოდი აქ ხოდი არის მელოდია ბოდიალი მონოჰოლში მეტრიანი მელოტი ვახოხიალე წინა ბედში როცა ყველაფერი მოვიარე მაშინ რატო არ იყავი ჩემი თანამოზიარე საით ხარ ეს მოიტანე ამ მაიკთან აქ მოდი მალე მე თავიდან ამოვიშალე საიდან რა მოიპარე თან ვახდენ ამ ბასრებს არ გასდენ მათ საზღვრებს არ ფასდება რას დღეს აქ არ ხვდება მასებს და ლაინი ლაინზე მოდის და მოდის და ბოლოში გავიტან ტაჩდაუნ სუპერფინალების სუპერ მონაწილე მოსკა აქ მოვიდა დაკდაუნ დიდების დარბაზის ყველაზე ლამაზი დამსახურებული მაქრაუნ ხელები მერე კი შეჯახებები და ურეპერო სეზონზე გამიგებს დაგიდებ დოლეს მე თუ ვინმე დამიდებ შენ ერთვი ეიფორიებს და პანიკებს ეს უკვე ერთი დღე ორი დღე სამი დღე კამი ერთი დე ორი დე სამი დე და ჩემ წინ ერთი ყლე ორი ყლე სამი თვე ასეთი გარიგი ამაზე წერა უცებ მოვაყომარებ დავიდე წავიდე ია ისეთ ფლოუ დავწერე რეპერო ვიცი მე რა ორივე გეყოფა თან ჩემია ეს ადგილი მე რამდენად დაველოდე შენობასთან მოსკა არ გეგონოს მე ინივენთი ხარ შენ გამო არიან მოსული ხო ხედავ ბეტლებს რო ვერ მიგებ რა გინდა შემეშვი ეს დედა მოთხნული მოვუგებ ყველას ბარიერებში ეს ბარი გაგთელავს იცოდე ჩემპიონო რო თაიროსთან თანაბარი ბეტლი ძალიან ტეხო ია ცივი როგორც მისისიპი ღამით მაგცია და დღის ციკლი და იმ ყლეზე არის ბაზრო გამიტკდება ცოტნე ჟაკეტზე მაქვს მისი სისხლი. მოსკა გამიმყავს მოსაკლავი რატომ მიდგებოდი თუ არ გქონდა თავი არ დავიღლებოდი იცი პროსტა ჭამით მარა წერა მაგიდანა მოსკასავ უკიდევ ქალაქებს რო ასავი მოსე მოვა ღამით მე ისე მოვამზადე მოსკა გამით რომ მთელი მონოჰოლი მოკვდა ჭამით. Hello, მგზობიერია კამის და ის არავის უტარებს ბევრს ბანალური არის ავთო და ტრეკებს ის დაარწერს კონტრაქტის broken-ს ძმაკაცი თუ არ გამოყვება ვერასდროს გამართავს ის ბიჭო ჩემთან აქ ბედს ილოცე პრაიმში რო არ შებრუნდე თორე შენ თავს ვერავინ ვერ წამართმევს. Yeah. წადით ეხა. ვახ ბიჭო. მეორე რაუნდი აუ არა, წაიღო ბანიმ და მოსემ. მართლა რა ფლოუ გააძრო მეორე მონაკვეთში, ჩემი დედა, ვატირე გავგიჟდი. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ მესამე რაუნდი. კარგად მისმინეთო. ია. ვიცი გევასება მოსკა მოსე როცა დაკისვენ დავხვდი ფოსე ყველა მოსიძე არ არის მოძმე წადი და რა ჩემ თაში კოშკზე იო. დამიდექი ბანი მოდი დამიდექი მოდიან და დამიდე მექები ჩემი დის მერე ლოდი ვიცი გადასგულზე მაგრამ მაინც არა კარგო ხოდი ხო და ჩემი დამარცხების ვერ გამოიგონი კოდი yeah. დრაკონი მე გავაღვიძე აქ მე დავამიწე ეს ახალი სივრცე ეგ ტრენდი ჩემია შვილო და შენ მე მომპარავეს ხმარის სივრცე იურული პარკი შეგეშალე ვიღაცაში მერე რა რომ მოსიძე ხარ მოსე თვალს არ დავახამ ხამებისგან გადაგიბლი მეტის მერე კიდე შემიძლია ავტოგრაფი მოცე იო თუ ინსიპიტავს ჩვენ გვიღილავს ხო გვიჭირავს ეს იზიდავს მასებს ვინ გიზიდავს ვიზე მიგიგავს ვიზე მიგიგავს მანერები და სახე თუ ინსიპიტავს ჩვენ გვიღილავს ხო გვიჭირავს ეს იზიდავს მასებს ვინ გიზიდავს ვიზე მიგიგავს მანერები და სახე ყლეზე მკიდი ხარ გეკაიფები ხომ ხედავ მე შენზე არ ვიხარჯები შენ ერთი ერთზე მოგხედავ შენ კი მითხარი ფანჩები მოგონება შეგრჩება ჩემ წინ დგომის შანსი იცი მე ჯერ აღარ გექნება იო ვიცი კურდღელი რო თავს არ დამანებებს დაგიდგები მაგრამ ეხლა გაჩე ბანი შენ ხარ ჩემი მორიგი წუკვნა და გინდა ჩემთან ერთი ერთზე დარჩე დრაკონი შენ არაფერი არ გეტყობა ერთმა კვერცხმა მეორე დადო თქვენ ორ შორის ვიღაც თუ ჩადგება ყლე გამოვა აბა თუ მიხვდებით რატო თუ კი ვერ იჯერებ მაღალია დონე მაშინ თუ არ დაეზარა კამის განახებს შენი ვერსებიდან სულ აინებს ავიღებ და მერე ბოლოს მაინც გამოვიყვან კარგ ტრეკს ვიცი იმ წამს ვერაფერი მაკვირვებს ამიდე დიდება თვალებზე დავიდე ვინმე უხარისხო პროდუქტს დამიდებს იქვე ვაყირავებ მაგიდებს ქურდავ ემსებს ჩემი სტილია ქლუთი თუ ფრონტზე ხვიჩა და გოჩა მე გავიჩითე მამუქი და დავიღალე ცოტა მაგრამ ვიცი განაჩენია ბანი მესმის მაგრამ მოსე ჩაგვიდეს განაჩენია იაუ ატყუებენ ნიჭი გაქვს მერე კი მღერია ფეიქ მეგობრები არ მინდა მტენია ჩემი მუზა მუსიკა შენი მომკლერია ჰიპ-ჰოპ ლოუ და გამიდა მტენია ბლოუჯობს მიკეთებს ჰიპ-ჰოპის მერია ცოდვილი ვარ იცავ რაღაცა მერია იცი მოსე შენი სადა აქ რამდენია ყლე არა მოყვარეა განამდენია დოცენტები და მალე წვები და ყლეზე მისნაირი ფენომენები უყვარს სიმშვიდე და მინდორველები ღამის შუქზე მაგრამ მე გავცენდები პროყინება აიღებ გერები სწორად მე ვარ მთავარი შენ კი ბექები ფონა წმინდა გიორგი ვით არ დატოვებ ცოცხლად თუ დავსკიდე გაასაღედი დრაკონად ფლოუ სასაული აქვს და ხალხში არის განთქმული ყველა ვიცით ფილმ იმაზე გოგონა მოსე სტატუთი ამ ბეტლის შედეგი ვიცი და თქვენ წინასწარ განახებთ მაინც ბანის მისცემთ ეხლას და ეს ჟიური გავაქრე. რთული პერიოდი დეპრესია შემომერია და მაპატიე შენ ცნები ცალად შემოფერია ერთი ერთზე მინდა მოგიარო განანძნელია და დღეს საინტერესო არაფერი დამიწერია ვაფშე მოდი შინაურს ყოველა დაგიყვან ავი კი ხარ მაგრამ გაქხედნი და სახლში წაგიყვან დამჯერი შინაური ცხოველი ხარ და რატო გცემ რასაც გეუბნები მიჯერებ და ხალხსაც აოცებ ჯერ ავდგები ბიფში პირში მოგცემ შუბლზე გაკოცებ და მერე მოხვალ ფინალზე და მიდგები და ხმას მომცემ. წავედით სახლში. ბოლო რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! შევგროვე! უფრო მეტს არ ელოდებოდით თქვენ მესამე რაუნდიდან? მე ეგ გამიჩნდა რომ უფრო მეტს ველოდებოდი მესამე რაუნდი. აქ იყო დრო, არ იყო ფანჩი და არ იყო ფლოუ, ვაფშე არაფერი სახიფათო და დავარიგე მთლიანი სარეპერო. აქ იყო დრო, როცა წავაგე პოხუი თავი და გამოვალ მაინც დავხურავ. დაგახურე აქაური ქუდი და კრაუდის საყვარელი კარიკატურა. კამი და კარი გარედან გახურა კამერა და თემები. ბანი თუ არ არის და ეზრა კულტურას ბეტლია ტაბურეტკები და ბურა. ბანი დავს ერჩე და არ იძებნება. კამი დაიჯვი ამ ბიტზე ეგრე არ ირეპება. კამია მარტო როცა მის უკან ბანდო იყო თავიდან ჭირდა ხამია ავტოდის უნდა მარტო წერა არა სიტყვა საით გაფრინდა. ჩემი ვოკალი რო გამიქნება მაინც დაკეტებ ჟიური იქნება თუ არ იქნება დაკარიბთან აი თუზე მიდი ბიჭო არის რიტუალი უნდა ჩავატარო კამი დამჭირდება. სვიჩზე ისე დაგტანჯავ ვერ დაიჰილები და ყველაზე ყლე ჩემპიონი ჩემპიონებიდან. სეზონს რო ვიგებდი თქვენ მიყურებდით შორიდან და ყოველთვის ვარ ხოდზე ჩემთან ბეტლი თუ მოგინდა. კამი რამე ქენი ჩამიწოდი ან და მომე პასი შენც არ იყო ალფა მეილი და რად მინდა მე შენგან დაცვა ომეგასი. პირზე გაწერია კამარი რად მინდა კამარი მომეთასი. ჩვენი ბიფი არის მშრალი და მე ვენდი სიცვალის სოუსები მოგასხი. მე მოსე სახე არ ტმევინი ამათ ბეტონზე ვერ იქნები ჩემპიონი ჩემ ფონზე. ჯობია შენი კამარიც მე მომცე. ჩავტეხე კიბე ჩავტეხავ კიდე მოდი და რეფერენსს აგაღებინებ. შენ ხო ბეტლებს არ იყავი შეაჯვიე ფლოში ბეტლზე აღარ გამოხვიდე. შიშ. წავიღე სულ ყველა ბეტლი რაც დამიდეს წავიღე და სადაც წავაგე იქაც კი ტრიუმფი დავიღე. რა გინდა რატო ვერ გაიგე ორივე სირი ხარ დაიღე აქ თუ ვერ დამიდე დონე რამდენიც გინდა მერე იმდენი ფინალი წაიღე და სადაც მე ხელი დამიდე ხო ნახე სულ ყველგან მოგტეხე შენმა ძმაკაცმა ჩაისვა რა მოდი აქ კამი და მოხეხე მერცი საიდი გარბო და კონცერტებაზე მაგრამ მოვჩეხე. მეგონად კაი ადგილზე გვაქვს ბუდეო და მალე მოჭრეს. შეუმდგარო პროექტო შენ ნახმარო ჩურო. ბანი მეუბნება რას ამბობ ნუ გაჭედე სულო. ცხვირი რო გაქ ნამგალივით უნდა გავტენო ურო. მართლა რას გავხარ შე AI-ს გაკეთებულო. დავიცი რა ხარ შენ აქ რა ხარ შენ და სულ ყველას ფეიკით მახარ შენ ჩემ წინააღმდეგ ვიცი ყოფილა სულ ყველას გვერდში და უკან უდგახარ შენ და ფუშ შენი რო გშურს ჩემი თუ ჩემზე ლაპარაკში თუ უშლები შენ მოგიტყან ბოღმა და ბუშტები და ამ ჩემ ყლეს აგერ თუ ზღდები. ორიგინალური პანჩები რო გამეკეთებინა ორიგინალური უნდა ყოფილიყო მტერი ჩემი გადასაკეთებელი რო არაფერი ყოფილიყო უკან გადაკეთებული თემებიდან შევიჭერ შევიდეს თქვენ თავში არ გაქვთ საკმარისი დონე მთელი თქვენი პერფორმანსი ერთი ვერსით გადავწო. მოსე ლავა თქვენ ქალაქებში ჩავა ამ ვულკანური ფერფლით გავარვარებული მთავარ თუ ინიშნება ბეთლი არის მსხვერპლი სადაც ვდგავარ მე ვანადგურებ ყველას ამ პომპეის ლეგენდა ვარ. Fuck off! შეჯამება თუ გაინტერესებთ ჩემი მხრიდან, ალბათ გაინტერესებთ, რადგან ამ ვიდეოს აქამდე უყურებთ. ამ ბეთლს მე მგონი კაროჩე ორი გამარჯვებული ყავს რა. ესე გამოვლინდა ჩემთვის. ორგანულობით და საერთო ქიმიით, ჩემი აზრით, კამიმ და მოსკამ გადაწონეს, იმიტომ რომ რაღაცა საერთო ქიმია უფრო იგრძნობოდა ამ ორ არტისტში. ეგ ერთი. უკეთესი რაუნდები ერთით მეტი ალბათ ქონდა ბანის და მოსეს. შოუს ნაწილში ბანიმ საოცრებები აკეთა. მოსესგან ვერ ვიტყვი რომ მეც ველოდი ან რაღაცა ამ ბიჭმა ბოლო სეზონში ისეთი რაღაცეები აკეთა, რომ უკვე გამაოცა და უკვე ვიცი რა დონეც აქვს. ალბათ უფრო უნდა გამაოცოს ოდესმე, იმიტომ რომ რასაც გააკეთებს ველოდები რა, რომ ამისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. ხო, საერთო ჯამში ბიჭო, აი არ ვიცი რა კრიტერიუმით და როგორ შეფასდება სამომავლოდ ესე ორი ორზე ბეთლები, მაგრამ თუ იქნება გათვალისწინებული ის, რომ არტისტებს ჰქონდეთ საერთო ქიმია ერთმანეთის, ანუ ერთ არტისტად იყოს ორი ტიპი, მაგ შემთხვევაში ხმას მივცემდი ალბათ მოსკას და კამის. იმიტომ რომ ბევრი ჩართვები ქონდათ ერთმანეთს, ანუ რაღაცნაირად უფრო საერთო ქიმია იგრძნობოდა რა. აქეთ ცალ-ცალკე ორივე ძალიან მაგარი იყო და ეგ არა, რთულია ამ დროს გადაწყვეტილების მიღება. ალბათ საჩვენებლად season off ესეთი ბეთლი იყო ალბათ ყველაზე კაი არჩევანი, რომ ერთპიროვნულად ვერ იტყვი, რომ უეჭველი ბანიმ და მოსემ მოიგო, ან მოსკამ და კამიმ მოიგო რა. ძალიან ელემენტარული რაღაცა გადაწონიდა მაგას რა. ხო და ეგ არის. მიხარია თუ მოგეწონათ B2B ბეთლი. მიხარია რომ ამ ბიჭებთან ერთად მეც რაღაც წვლილი მიმიწყვის და ადგილზე თუ იყავით და ჩემი სეტი მოგეწონათ, ასევე ორმაგად მიხარია. ვეცდები რომ უფრო კარგი სეტები მქონდეს, გაგიუმჯობესოთ პლეილისტები და მოგასმენოთ ძალიან ბევრი ხარისხიანი ამერიკული ჰიპ-ჰოპი. ნუ შეიძლება აქეთაც ბრიტანულები, პოლონური რეპი მევასება კიდე მაგრად რატო არ ვიცი, მაგრამ მაინც ფრანგულები სიგიჟეა. ხო და ჯერჯერობით მოდი ესე ატლანტური ჰიპ-ჰოპის მოტრფიალეები ვიყოთ ცოტა ხანი და მერე ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა რომ იყურებდით, ითხოვეთ შენი ოთახიდან იბაუნსე ხოლმეო და მე მიყვარს ჩემი მაყურებელი და ჩემი გამომწერები და რატომაც არა. შეგისრულებთ ყველაფერს, რაც გსურთ. თუ შემიძლია რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში კი თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი აჩიკო მეფარიძე გახლავართ, მომავალ შეხვედრამდე.